Fantastic. სეზონი ფანტასტიკურად დაიწყო. გუშინდელი კონცერტი შესანიშნავი იყო. ფანტასტიკური მუსიკოსები, ჩაიკოვსკი და შოსტაკოვიჩი, მეტი რა უნდა ისურვო. დღეს დილით კი შესანიშნავი კვარტეტი იყო. მინდა ყოველ წელს იყვნენ აქ. ჯოაკინო როსინი ხშირად არ სრულდება ხოლმე. ძალიან კარგი იყო. მე დამფუძნებელი ვარ და მე დავგეგმე და მაინც უნდა ვთქვა, რომ ბრავო, შესანიშნავი იყო. ორკესტრიც კარგად იყო მომზადებული. მოკლედ გახარებულები ვართ. Fantastic. მე ვარ საბა ხუციშვილი, ალტისტი, ვუკრავ ალტზე. უკვე ჩემთვის მესამე ფესტივალია წინანდალში და რავი, ძალიან ბედნიერი ვარ აქ რომ მონაწილეობ, ვიღებ უდიდეს გამოცდილებას, ხვდები გამორჩეულ მუსიკოსებს მსოფლიოს სხვადასხვა წერტილიდან, ასევე საქართველოდან და მყავდა ძალიან მაგარი კოუჩები, ქართულად ვთქვათ, მასწავლებლები, რომლებმაც ასე ვთქვათ, გვიტარებდნენ მასტერ-კლასებს, გაკვეთილებს და რა, უდიდესი ცოდნა და გამოცდილება გაგვიზიარეს. მთავარი ეს არის იდეა ამ ფესტივალის ის, რომ გაერთიანოს სხვადასხვა ქვეყნებიდან მუსიკოსები, 18-დან 28 წლამდე არიან ორკესტრანტები, დაახლოებით 6 თუ 7 ქვეყანას აერთიანებს და ეს აი ვიძენთ მეგობრებს ჩვენი პროფესიის სხვადასხვა ქვეყნიდან და ვრჩებით მეგობრებად, აი რამდენიმე წელია უკვე ჩამოვდივართ ერთმანეთს, ვიცნობთ ასე შემდეგ და ეს ძალიან გვეხმარება ჩვენც, რომ კონტაქტები გვქონდეს, ასე ვთქვათ, ჩვენი პროფესიის ხალხთან სხვა ქვეყნებში და არ ვიცი, ძალიან მართლა ყველა კარგ დროს ატარებს, ჯერ არ შევხვედრილა ვინმეს, რომელიც რაღაც უკმაყოფილო იყო ან რაღაცა, ყველა მართლა ძალიან ბედნიერია. წინანდალში პირველად ვარ. ყველაფერი შესანიშნავად მიდის, გამიმართლა და დიდი პატივია, რომ აქ ვუკრავ ამ შესანიშნავ მუსიკოსებთან ერთად. ბევრსაც ვერთობით, საქმესაც კარგად ვაკეთებთ. აქ არ მაქვს გრძნობა, რომ სხვადასხვა ქვეყნიდან ვართ, ჩვენ მხოლოდ ერთი ენა გვაქვს, ეს ენა მუსიკაა და აქ ყველანი თანაბარი ვართ.